Batumi sakhalako sasamartloshi 19 წლის გიორგი ალხანიშვილის სასტიკი მკვლელობის გამოყოფილი საქმის განაჩენი გამოცხადდა. Საუბარია დანაშაულის დაფარვასა და შეუტყობინებლობაზე. Განზრახ მკვლელობაში ბრალდებულის მამას, რომელსაც გამოძიება თვით მხილველებზე ზეწოლაში ადანაშაულებს 5 წლიანი პატიმრობა შეეფარდა და 10000 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. Ბრალდებულის ერთ-ერთ ბიძას კი მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობისთვის საპატიმროში 3 წლის გატარება მოუწევს. Იგივე მუხლით ბრალდებული კიდევ ერთი ბიძა, რომელიც სასულიერო პირია მოსამართლემ დღეს უდანაშაულო ცნო. Ოქა გაგახსენოთ, მოკლული ახალგაზრდა გასული წლის მაისში ქობულეთში სოფელ ლეღვაში ტყეში იპოვეს დამარხული. Განზრახ მკვლელობაში ბრალდებული ამდრომდე დიდ ბრიტანეთში საექსტრადიციო პატიმრობაში რჩება, რაც შეეხება დღევანდელ გადაწყვეტილებას, რა გარემოებებით იხელმძღვანელა მოსამართლემ თამარ თედიაშვილი მოგვიყვება უფრო მეტ პირდაპირ ეთერში. Ქობულეთში სასტიკად მოკლული 19 წლის გიორგი ალხანიშვილის გამოყოფილ საქმეზე დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში განაჩენი გამოცხადდა. Მკვლელობაში ბრალდებულის მამა გიორგი ბაჟუნაიშვილი და ბიძა დავით ბაჟუნაიშვილი მოსამართლე კოტე ჭილაიამ დამნაშავედ ცნო. ბრალდების მხარე მამას ედავებოდა მოწმეებზე ზემოქმედებას, ხოლო ბიძას დავით ბაჟუნაიშვილს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობას. Სასამართლომ ბრალდების მხარეს მტკიცებულებები სრულად გაიზიარა და როგორც უკვე გითხარით ორივე მათგანი დამნაშავედ ცნო. გიორგი ბაჟუნაიშვილს საპატიმროში 5 წლის, ხოლო დავით ბაჟუნაიშვილს 3 წლის გატარება მოუწევს. Გარდა ამისა, გიორგი ბაჟუნაიშვილს დაეკისრა 10000 ლარიანი გირაო. Რაც შეეხება უშუალოდ სასამართლოს ხდომას, ხდომა იყო საკმაოდ მძიმე, გამომდინარე იქიდან, რომ სასამართლო დარბაზში იმყოფებოდა გარდა მოკლული 19 წლის გიორგი ალხანიშვილის დედა, მან მოსამართლეს სიტყვით გამოსვლა სთხოვა და მოუწოდა მიეღო ობიექტური და გამამტყუნებელი განაჩენი გადაწყვეტილება სამივე ბრალდებულისთვის. Მას შემდეგ, რაც განაჩენი გამოცხადა, მარინე მაძღარაშვილმა განაცხადა, რომ მღვდლის ნაწილში ის გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. მისი განცხადებით, გელა ბაჟუნაიშვილიც დამნაშავეა და სწორედ ამიტომ აპირებს, რომ გაასაჩივროს ის გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში. Რაც შეეხება მესამე ბიძას, გელა ბაჟუნაიშვილს, რომელიც, როგორც გითხარით, სასულიერო პირია, სასამართლომ არ გაიზიარა ბრალდების მხარის მტკიცებულებები და გელა ბაჟუნაიშვილი უდანაშაულო ცნო იმ არგუმენტით, რომ ის არის სასულიერო პირი და შესაძლებელია დანაშაულთან დაკავშირებით ინფორმაცია აღსარების საიდუმლოს სახით მიიღო. მოსამართლის განცხადებით, მღვდელს ჰქონდა უფლება აღსარების საიდუმლო არ გაეთქვა. ასევე გადაწყვეტილებას არ ეთანხმება დაცვის მხარეც და ისინიც აპირებენ, რომ ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს მიმართონ. Მე მომიყვა შვილი, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ გავჩერდები, იმიტომ რომ სხვა შვილებსაც იგივე არ დაემართოთ. Ძალიან გთხოვთ, რომ აღასრულოთ სამართალი ისე, როგორც იკადება, იმიტომ რომ სხვა შვილებიც არ დაზარალდნენ. Მე მომიყვა შვილი. Правдеполи там важнейшую основу для данашавец საქართველოს სამართლის კოდექსის 368-ე მოხდის მეორე დაწერით. Კათვალისწინებული დანაშაულის აგენტისათვის და საჯარო საფედერაციო მაგანასაცხოს თავისუფლების აქტ და სამწის ყოფა. Правдеполи გელა ბაჟუნაიშვილი права წარმოადგენს უბედაში ცნობილი და იყოს უდანაშაულო და გამართოს. დღევანდელი გადაწყვეტილებით არა ვარ კმაყოფილი და ამას აუცილებლად გავასაჩივრებ. Tu დამაკმაყოფილეს და დააკმაყოფილეს ჩემი მოთხოვნები, ალბათ დამშვიდების საფუძველიც მომეცემა. Თუ არადა ღმერთმა გადაწყვიტოს მერე ჩვენში ტყუან მართალი. Აღსანიშნავია, რომ ყველა ის გარემოება, რაზეც ბრალდების მხარე აპელირებდა, დადასტურებული იქნა წარმოდგენილი მტკიცებულებებით და სასამართლომაც გაიზიარა ამ მტკიცებულებებით დადგენილი ფაქტობრივი გარემოები სრულად. თუმცა მოცემულ შემთხვევაში სასამართლომ ჩათვალა, რომ უტყუარად არ იყო დადასტურებული გონივრულეთს მიღმა სტანდარტით ის გარემოება, რომ სასულიერო პირს ეს ინფორმაცია, ანუ მკვლელობის შესახებ ინფორმაცია არ მიუღია აღსარების შედეგად. ბრალდების მხარე თვლის, რომ მოცემულ შემთხვევაში სასულიერო პირისთვის, როგორც აღსარების შედეგად და როგორც სასულიერო პირისთვის, ისე არ გამხდარა ეს ინფორმაცია ცნობილი და აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებლად სააპელაციო სასამართლოში ამ ნაწილში გავასაჩივრებთ. მხოლოდ ერთი ბრალდებულის მიმართ გამოიტანა გამომართლებელი განაჩენი. ჩვენ ფიქრობით და ჰქონდა მოლოდინი, რომ სამივე ბრალდებულის მიმართ იქნებოდა გამომართლებელი განაჩენი. რა თქმა უნდა, ჩვენ განაჩენის ჩაბარების შემდგომ გავასაჩივრებთ სააპელაციო სასამართლოში კანონით დადგენილი წესით. ჩვენ მივიჩნევთ, რომ დღევანდელი განაჩენი არის უკანონო ორი ბრალდებულის ნაწილში და დაველოდებით სასამართლო განხილვა.
Gheorghe Alhanișului sunt colobis, ziritat, istac, mizgan, hilva, grțel de bam, origi, procesit, hutme, teberval, sačanișului, braldebulis, scamze, amgerat, Gheorghe Alhanișului, sadam, colobași, braldebulis, Alexandre Bajunaișului, sami megobaria, ertert, matgans, braldeba, daneșaulis, taparua se dau, bahalor, matgans, gansak, utrabitim, zime, daneșaulis, șeut, opinie, blobas, racheheba, ușolot, colobași, braldebulis, Alexandre Bajunaișului, ramdenime, twist, în London și dacă aveți, am drum de dit britanic, și sa extradați-o, patim roba și îmi copepa.